ჩემო სამშობლო, ქრისტე აღსდგა. დედამიწის დიდ ქვეყნებში უკვირს თუ როგორ ვართ ასეთი სტუმართმოყვარეები, კეთილები, მოსიყვარულეები და ერთგულები. საქმე უფლის სიყვარულშია. ქართველებს ძალიან გვიყვარს ჩვენი უფალი, იესო ქრისტე. ძვირფასო მეგობრებო, გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. უფალს ვთხოვ ჩვენი კეთილი მიზნებისა და ფიქრების შესრულებას. ეხლა კი ჩვენ ნიჭიერ წინაპართა ქართული საგანძური მოსასმენლად მეტად საამაყო და სასიამოვნო ვეფხის ტყაოსანი. თავი მეხუთე, ნაწილი მეორე. მოშორვება საყვარლისა მას შექმნოდა მისად ღაზოდ. ცრემლსა ვითა მარგალიტსა სწვიმს ვარდისა დასანაზოდ. რა გათენდა შეეკაზმა მისთან მჭვრეთთა სალამაზოდ. ცხენსა შეჯდა გაემართა დარბას მივა სადარბაზოდ. დარბას ეჯიბი შეგზავნა მართ მისგან შენა რონია. შესვალა კადრებ მეფეო მე ესე გამიგონია. ყოველი პირი მიწისა თქვენ ხვრლითა დაგიმონია. აწ თუ სჯობს ესე ამბავი სრან რაცა გარემონია. მე წავიდე მოვიარო ვილაშქრო და ვინაპირო. თინათინის ხელმწიფობა მტერთა თქვენთა გულსა ვგმირო. მორჩილ ქმნილთა გავახარო ურჩი ყოვლი ავატირო. ძღვენი კადრნე ზედა არ სალამი დავაძვირო. მეფესა ესმა ამისი დიადი მადლიერობა. ებრძანა ლომუ არ აღჭირს შენ ომთა გამრეკველობა. აწმაგა შენსა თათბირსა გავსო შენივე ქველობა. წამაგრა მომხვდეს რა გავქმნა თუ სიშორისა გრძელობა. ყმა შევიდა თაყვანისცა მადლი რამე მოახსენა. ხელმწიფეო ქება ჩემი რადიკადრად მიკვირს თქვენა. აწნუ თუმცა შიშორესა ღმერთმან ბნელი გამითენა. პირი თქვენი მხიარული მხიარულსა კვლავ მიჩვენა. მეფე ყელსა მოეკიდა გარდაკოცნა ვითა შვილი. სხვამათებრი არ ყოფილა არ გამზრდელი არ გაზრდილი. ყმა ადგა და წამოვიდა მას დღე მათი ჩანს გაყრილი. როსთან მისთვის აატირა გონიერი გული ფილი. გამოემართა ავთანდილ მოყმე მსხნელ აღად მავალი. 20 დღე იარა ღამესა დღეს ზედა წაჰკრთვა მრავალი. იგია ხირი სოფლისა იგია ნივთი დავალი. არ მიცილდები თინათი მისი მას ვისგან წვავალი. რა მოვიდა სიხარული შიგან გახდა სამეფოსა. მოეგებნეს დიდებულნი ძღვენსას ძღვნიდეს იეფოსა. იგი პირმზე არ მოსწყდების სიარულსა სადაფოსა. მიხვდეს მყოფნი მას წინაშე სიხარულსა სადაფოსა. ქალაქი ჰქონდა მაგარი საზაროდ სანაპიროსა. გარე კლდე იყო გიამბო ზღუდესა უქვით კიროსა. ყმამან მუნდაყო სამი დღე ამოსა სანადიროსა. გაზრდილი მისი შერმადი დაისვა სავაზიროსა. ესეა მონა შერმადი ზემოცდა სახელდებული. თანაშაზრდილი ერთგული დამისთვის თავდადებული. მან არ იცოდა აქამდის მის ყმისა ცრემლი დებული. აც გაუცხადა სიტყვები მის მზისა იმედებული. უბრძანა აჰა შერმადი ამად მე შენგან მცხვენიან. ჩემნი საქმენი ყოველნი ცოდნიან გაგივლენიან. მაგრა არ იცი აქამდის რანიცა ცრემლი მდენიან. მე ვისგან მქონდეს პატიჟნი აც მასვე მოულხენიან. მოვუკლავარ თინათინის სურვილსა და სიყვარულსა. ცრემლი ცხელი ასავლევდის ვარდისთაგან ვარდსა ზრულსა. ვერ ვაჩენდი აქანამდის ჭირსა ჩემგან დაფარულსა. აც მიბრძანა საიმედო ამად მხედო მხიარულსა. ბრძანა მიცან ამბავი მის ყმისა დაკარგულისა. მოხვიდე სრულქნა მაშიღა შენი წადილი გულისა. ქმარი არ მინდა უშენოდ მომხვდეს ხისაცარ გულისა. მომცა წამალი გულისა აქამდის დადა გულისა. პირველ ყმა ვარ წასვლა მინდა პატრონისა სამსახურად. ხამს მეფეთა ერთგულობა ყოფა გმართებს ყმასა ყმურად. მერმე ცეცხლი დაუსვია აღარ ამწვავს გულსა მურად. ხამს თუ კაცი არ შეუდრექს ჭირს მიუხვდეს მამაცურად. ვარ თუ მოყვესი მე და შენ ყოველთა პატრონ ყმათასა. ამისთვის გნუკებს მენასა შენ ამა ჩემთას პათასა. ჩემ წინ დაგაგდებ პატრონად, თავად და ჩემთა სხვათასა. ამას საქმესა ვერა იქ, მე განდობასა სხვათასა. ლაშქართა და დიდებულთა ალაშქრებდი პატრონობდი. დარბაზ კაცსა გაგზავნიდი და ამბავსა მათსას ცნობდი. წიგნსაც წერდი ჩემ მაგიერ, უფასოსა ძღვენსას ძღნობდი. აქა სადმე არ ყოფასა, ჩემსა მათსა რა დაგრძნობდი. ლაშქრობა და ნადირობა შენი ჩემსა დაასახე. აქაც სამწელ მომიცადე, ხვაშიადი შემინახე. მე ნუ თუმცა შემობრუნდი, ალვა ჩემი არ დაჭრა ხე. არ მოbrunდე მომიგლობე, მიტირე და მივაგლახე. მაშინ ღა კადრე მეფესა, არ საქმე სასურვალია. აცნობე ჩემი სიკვდილი, იყავ მართვითა მთრალია. მიხვდა, ხო საქმე ყოველი, ყოველთათვის გარდუვალია. გლახაკთა მიეცაჭუჭლე, ოქრო ვერცხლი და ვალია. ამით უფრო მომეხმარე, ამისგანცა უფრო მხედნრე. ნუ თუ ადრე დამივიწყო, მახსენებ და ზედად ზედრე. მეტად კარგად დამიურვე, გული ჩემი შეივედრე. ზრდანი ჩემნი მოიგონე, სული ჩემი შეივედრე. რამონა მან მოისმინა, გაუკვირდა შეეზარა. თვალთა ვითა მარგალიტი, ცრემლი ცხელი გადმოხყარა. მოახსენა, უშენომან, გულმან რაცა გაიხარა. ვიცი რომი არ დასდგები, მაგრა გიშლი ამად არა. ჩემად ნაცვლად დაგაგდებო, ესე სიტყვა ვით მიბრძანე. რა გვარა ვქნა პატრონობა, რამც გიფერე, რამც გიგვანე. შენ მარტოსა გიგონებდე, მემცა მიწა ვიაკვანე. ჯობსორნივე გავიპარნეთ, წამოყვები წამიტანე. მამან უთხრა, მომისმინე, მართალ გითხრობ არა ჭრელად. რამიჯნური ველთარ ბოდეს, მარტო უნდა გასაჭრელად. მარგალიტი არ ვის მიხვდეს, უსაცილოდ უბაჭრელად. კაცი ცრუ და მოღალატე, ხამს ლახრისა დასაჭრელად. ვისცა ვუთხრა ხვაშიადი, შენგან კიდე არ ვინ ვარგა. უშენოსა პატრონობა, ვის მივანდო ვინ იქს მკარგა. სანაპირო გაამაგრე, მტერმან ახლოს ვერ იბარგა. კლანუ თუმცა შემოვიქეც, ღმერთმა სულად არ დამკარგა. ფათერაკი სწორად მოჰკლავს, ერთი იყოს თუნდა 100. მარტოობა ვერას მიზავს, ცავს თუ ცისა ძალთა დასი. აქაც სამწელ არ მოვიდე, მაშინ გმართავს გლოვა ფლასი. წიგსა მოგცემ გმორჩილობდეს, ვინც აიყოს ჩემი ხასი. დღეს მე ამით დაგემშვიდობებით, მშვიდობასა და ჯანმრთელობას გისურვებთ. შევხვდებით მომავალ ვიდეოში, ორ დღეში.